ტეტრისი ვეწვიეთ Escape Room თბილისს და მოვირგეთ მეკობრის როლი. ამ სიტუაციის სცენარი ასეთია. ჩვენ ოთხნი ვართ დამწყნეული სხვა მეკობრის გემზე შუა ოკეანეში. და ოთახებში განლაგებული მინიშნებებით თავი უნდა დავაღწიოთ ამ გემს, მაგრამ აქ არის ერთი ხელის შემშლელი ფაქტორი. ამ გემის კაპიტანი ხშირად გვამოწმებს გაქცევის დროს და ჩვენი მიზანია მაქსიმალურად დავამალოთ, რომ გაქცევას ვაპირებთ. მე რა მომეწონა აქ იცი? აი მეგობრებო, აი აქ. აი თავისი მე არ გვჯდებოდი, მე არ მძინდა. მომისმინე, მამაწმენდი გავიხედებით ხოლმე, იმედია გაიხედებით, იმიტომ რომ მეშინია რაღაცა კომპლექსები გამოჩნდეს. შემიძლია მოგეხმარო. ეს რა სტრუქტურა არის? მე ამით დავინტერესდი. ჩვენ რას ვახ? უკვე დავიწყეთ? უნდა გავიდეთ აშკარად იმ კარებში. ეს გასაღები გვინდა? შენი უნიტაზი ნახე? ერთი წამი დრო. არა, აქ არაფერი არა. აბა ჩემს უნიტაზში ვნახავ რა. ძირსო არაფერიო, ხო? ძირსო. სად არის ტო? ბიჭო, ჰუკამ დადო იტოქშიო. რაც? რა ჰუკამ დადო? ახლა მივხვდი. რა? ვერ გავიგე რა. ვერ მივხვდი. ჰუკამ დადო, შეჩერო. სამოთხეში მოხვდები, აბა, სამოთხეში მოხვდები. აი, აი, აი. აი. არის ხო რაღაცა? ოპა, აბა რა. ეს აქ ალბათ. მან როგორ უნდა მიაზრო? ხე, ეს კოდი, კოდი ის ადევს, ხო? კოდი? მაგრამ აქამდე რო ამოიტანო, ის გჭირდება, ის უნდა მოხსნა, იმის კოდი უნდა მოხსნა. კოდი, რამე ციფრები აბა დაი, ხო. ციფრები გვინდა. ვსო, ეგ არის, ამოდის. შენ ამბობენ აქ არის. ეგ არის, ეგ არის. საღო, აბა ბიჭო. რა. კაპიტანი რაბანა ყოჩაღ რაბანა. ეხლა ბომბი რო აფეთქდეს რა გავაკეთებ? აი ეს უფროსო ვატრიალებთ და რატოღაც ო საკეტი ჩაკეტილი. ჯერ რა ჩემი თავი პირიქით დაატრიალე. აი მარჯვნივ? დააბარო ჯიგარო. ტიკი ტიკი შეჭემა აქეთ რომ აა შვიდჯერ უნდა დამეტრიალებინა, არ ვიცი. რა აუ ეს სად გამოვიდეთ? სადავართ, ჩემი მოიცა, მოიცა. მოდი თქვენი დედა. ეს არის მარტინი, ეს არის რომი, ჯეკბეღურა ეს რასაც არის მერლოტი და ეს არის მეტახა. აქ ხელს შეყოფ შენ? აქ მეშინია რამე არ მომაჭამოს ხელი. მიდი აბა. ეს რამე შეიძლება გამოგვადგეს? აქ იყო. არ ვიცი, ალბათ მაინც. სარბაზანი ამას არ როგორი გასაღებია? რა არის ეს? აქ იდო, აი იმის უკან იყო. ხო და კიდევ უნდა ვიპოვოთ და საათის მექანიზმივით აიწყება. აა რაღაცა კოდია აგე, ნახე? ანუ რაღაცა კოდური რაღაცა არის, რაც უნდა არ ჩემ ესეთი ვიპოვოთ ვინდა აშკარად. კიდე სამი ცალი. არაფერი არაა რა. აგი აქ არის რაღაცა. ჩვენ ანუ ვერ მივხვდი რას ვეძებთ. ეხლა ვეძებთ მე მგონი ამებს უყურებ. რატო აგე, ეს ვინ აიღო? ეს ვინ იმალა? არა, არა, ამოიღე, ამოიღე. ეს მექანიზმი უნდა ავაწყოთ თქო, მო გავ. უყურე, შეხე. ამას და გაიღება რაღაცა. თუ არ დაიშლება მექა ჩემი ეს გაიღება რა. მოიცა რაღაც ხმა არ მოგვწონს. ოპა, ოპა. დაძაბული ხმა არ და შეიძლება შემოვიდეს. მოდი, მოდი, დავხვდე. შეაგდებ არა შეაგდებ. ნუჭებია შეამოწმეთ ადგილი. ოპა. ო, აი ის სასმელები იქით რო არის? სად წაიღე გასაღები? ხედავ რა გავაკეთე რა მომჭერ. ბიჭებო, ეგ ბოთლი უეჭველი საჭირო იქ რაღაცა. ბოთლი გარეთ ბიჭო, ეს რაღაცაც არის საჭირო, გაიგეთ? ეს რაღაცაც არის საჭირო, ვერაფერი ვერ მოვუფიქრებ. რაბა შენ ბოთლი სადაა? ბოთლი სადაა? აგი აქ მე ჩავდე. შენ ჩადი და მე დაკეტავ. თუ რამე არა, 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 მიხვდება, ბიჭო. წახვედით. მოიცე დაკეტავ რა. არ ჩამკეტავ ბიჭო, მიხვდებიან. ეს გაიქცა ეს. გაიქცა უფრო. მოდი ამას გავადებიოთ. ო, რა წერია? ამას ეხა მოკლავენ. მიდი რაბან, შენ იცი. რაღაცა წერია ბიჭო, აქ ვერ გავ. ეფეო, უეცარი სვაბოდა ჩვენ ძმა. სლობოდა ჩვენ მალე ძმა. სვაბოდა რაბან. აქეთ ჩამკეტეს, მე არ ვიცი. უეცარი ბედნიერება ოჯახს ძმაო. ნახე რაღაც მივაგენე. ოჰო. აქ რაღაც ხდება წმინდა. აა, სენსორი. ეს აიღეთ აქა? ხო, სწორია, სწორი დადე. სწორია, უეჭველი? კი, ხმა ისმის რა. ერთი ბოთლი დაგვჭირდა. ერთი ბოთლი გვჭირდება ძმო, რაღაცა იხსნება, აი, მომისმინე, ეს არის საჭირო ბოთლების შევსება. სავარაუდოდ აქ იქნება, იმიტომ რომ ეს ორი გაკეტილია. გამოიცა. ესე გა. ო, ო, ო! ე, დროს, დროს, დროს. რატო ნერვიულობ? მართლა თითქოს რაღაცა. აქა ვართ უფროსო, სად წავიდოდით? გვაჭამეთ მაინც რამე 3 კილო ვარ ისე. მოდი ხართ უფროსო თუ არ მოდიხართ? კაცო, საქმეები გვაქვს ჩვენ. რას მაიმუნობ? რამდენი ხარ სულ? ოთხი! ოთხი. კი! ბიჭო, ბოთლია მოსაძე. ბოთლი და ის მექანიზმი შეჩემა. აა და მაგ მან შეიძლება იყოს ბოთლი. ხო და ეგ მექანიზმი უნდა ვნახოთ. უფროსო მოდი ხარ? აუ, მე მგონი გვეღადავება ბიჭო. ეგეც გასაღებია რომ რამე, ხო? გადი, არა, მოდი, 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 დაკეტე, დაკეტე. ბიჭო. ეგ გასაღები რომ დავშავე. ეგ სადმე აუ ნასვამია, კიდე ნასვამია. ხო გითხარი ნასვამია რომ. რაღაცა მე მგონი ოჯახურ დილემაზე. მე მგონი განშორების ისა ვარ, ეს სხვერპლი ვარ. რა ხდება ახლა? შია, შია. ვა. ა მე არა ბიჭო არ დაარტყამ არა. ომის გეში. ომის გეში მოდით უკვე. ცოტა გამეპარა. რამდენი ხარ ხმადა ვარ? ოთხნი ვართ. აუ ეს ფსიხი ეს პათოლოგია ჩვენი ისა. ჩვენი მეკობრე პათოლოგია. აბა რა ხდება? მშვიდობა გაქვს? რაღაც საეჭვო სიჩუმეა. შია, შია. შენ რატო ხარ აფუზული რა? რა წვიმაში ხო არ მოხდა? ვა, ვა. ეს ჩაკეტილია საჭადრაკოში. ეს ამის გასაღები ვერ ვიპოვნე ვერსად. ვერ ჩვენ. არა. რაღაცა იმ დღეს ცოტა ნასვამი ვიყავი, სერბ დავსვამ ხოლმე. ხო, ცოტას. ხანდახან რაღაცა ზაკუსკაზე. გახჩობა. ჯანი, ჯანი. გეიხარე. რო ნახავთ არ დამიმალოთ. არა. არა. მაშ შემომაწვინეთ, ან დაიძახეთ, ან დაიყვირეთ, რა ვიცი. კი. კარი გზე გაბრახულება კი შეგიძლიათ. საერთოდ არავის არ ვუთქვათ. პატარა სამალავი მაქვს აქ რა. ბატონო კაპიტანო, ერთი აი ეგ ცალკე რო გკითხოთ. ცალკე კუთხეში. მოიცა? სანამ მიხვალთ ერთს მოვსვამთ დაგიჭერ მოგვინდა. აა ბოთლი ხო? ბოთლს დაგიჭერ. ისა მოიცა ლაღლაღებს რაღაც. არა, ეს ბოთლი სხვათა შორის 70 წლის ნახე რა აბა რა არის. რომია, ხო, ნაღდია. ხო, რა გვაინტერესებს კიდე ცალე. გისმენთ. აუ რა იყო რა მოგივიდა დაგავიწყდა? უჭმელი ხო არა? ეს ასე დებილდება ხოლმე უფრო ეს. რა ხდება? მუნჯია ეს. აა აი არ ლაპარაკ. გესმის? რაღაცით არუსკი გავარიჯ? მე მყავს ერთი ეგეთი. ხო, შენ გაუგებთ ერთმანეთს, მოვიყვან. შენ ისა უფრო მოუკვდა მერე უფრო. კარგი მაშინ მშვიდობა. აბა მადლობა, ესე იგი აბა. პარიში არაფერი არ დაგილო არაფერი არ არის ბა არა. არაფერი. წეღან ვიყავი შევაკუთრე არაფერი არ არის. არა ეს მეტი არაფერია უფრო. მე მარტო გაიხარე რა. მოიცა, მოიცა, ჯერ არ გავა, არ გავა. ო, მომდივარ კაცო რა. ბიჭო, გასაღები ქონდა რაღაც. იმის გასაღები მოხდა. ხო, არა მეოთხე ბოთლია შო. აა. მოდი, მოდი, ჩადე, ჩადე. დავა, დავა, დავა. განც მივაგენი. ფუ რა ბანასღრები ყოფილა. ეს რითი იღება? ხო და ამას ნახე. ბიჭო, ნახე იქ რაღაცნაირი სწორი იმით სავარაუდოდ ეს იღება რა. ო, აი, შო, შო. თო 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 თო. რაბან ეგ პატარა მომეცი? ბიჭო, ერთი გვინდა კიდე, ხუთი ცალია. მეტი აღარ არის. ხო არის მთლიანად, ხო თუ არა? არა, არა, ერთი გვაქვს კიდე. ო, აი სწორად, სწორი მიმართულებით მიდიხარ, მაგრამ ჯობია ჯერ დაუკვირდე შორიდან იმ ხუთებს. ხუთებს? ხუთებს? ხუთებს, ხუთებს, ეხლა ხელი რო გეკიდა. აა. აქა? მოიცა, აა, მოიცა. ხო, ხო გითხარი. რაღაც ნახატები არის მაგაზე. ნახე ეს ტალღები რაღაცა როა. მოიცა, ის ნახე ზევიდანაა, ეს ჰორიზონტალური არის და ის ჩანჩქერი არის. რა ხო უნდა დავდოთ მას? აი ზევიდან წი. ვახ, ჩემ შემეშინდა. იგი აბა რა. რა რები გაიჩინა. ხო, ეს ხო მე ეს არ დაზეპირებული მაქვს, ეს დაიჭირე. აქ ჯდება აქ. ეგ მე მგონი ბოლოსია. არა, ხო, ეს აქ არის. მშვენიერი ჩემო კარგო, მე მგონი საჭი გააქტიურდა, მოვიდა დრო რომ დაატრიალო. მიდი აზრიანი ხო? მოდი, ყველა- ხო, ხარიკით, ხანაკი, ხარიკით, ხანაკი, გაატანე. უახ, უახ, უახ. რა ჩამოვარდა აი? აი ესენი. თოკი და ეს ვირთხა. გადარჩა. არა მგონია. აი ეხლა გადარჩებოდა ჩემი აზრით. ჩაბერა. ბიჭო, ეს არის პაზლი რაღაც. მოტრიალდა, მოტრიალდა. ო, ბიჭო. აა, გეტყვი, გეტყვი, მოდი, მოდი. ოპა! აა, ახლა როგორ წავ? ვეცხვრი. დავაი, როგორ წავ? აქვს ათებელა? აი აგერ არის ცეცხლი. აი, ეს, ეს, არა, ეს ცეცხლი. ეს არის ეს არის ცეცხლი. აუ, წაუკიდე გურა. რას იძახი ძმა? აქ უკვე სერიოზულადაა საქმე. აქ არის რაღაც ბოქლომი, აი კაკრას. და რაღაცა არის ამ ნავში. ძმებო, აქ ნახე რა ვიპოვე? რა არის? ოპა! ოპა! განძი! განძი გავაძრე ძმა. მაყუთი გაიჩნდა. ოღონდ ამასაც გახსნა უნდა. ეგ აქ წერია რაღაცა ისა, უკვე მოიცა? ფორმულა. მოიცა, ეს არის რაღაცას უნდა გამოვაკლოთ 4, ადამიანს პლუს ჟაკეტი უდრის 5-ს, ადამიანს პლუს ორი ჟაკეტი უდრის 7-ს. აბა გამოთვალეთ ეხლა მათემატიკა ჩემი ვიცი. აბა ვინც ხართ, აბა მათემატიკა ვინც ისწავლის სკოლაში. პირველი რა არის? არა, 4 5. არ იყო 9, ნახე. 9-ზე მიყენია. იყოს 8 აბა. ასეთი არ არის ყველაზე ასეც არ ცალე. შვება? არა, რაღაცა არის შესტოვმა. ნოლზე? ყველაზე ცალე. ეს უდრისო ამას გამოკლებული ანუ კაცი ხო სამი გამოდიოდა. ხო. 6. და ეს რამდენი გამოდიოდა ჟაკეტი? მოი ჟაკეტი არის 2, კაცი არის 3. მან რა არის ციფრები, რა მითხარით? 5 7 არის და აი აქ ეს არის გამოსასწავლი. მე მივხვდი. ეს სამიანი რო წერია აქ. მოიცა, მან რაღაც ხატია. ხატია და პახოდო სამიანი წერია. ბიჭო, ბოლო ოთახში ვართ, ნახევარი საათი გვაქვს. ეს ბოლო ოთახია? ეს რა არის? კი. ეს ხო არ მესვრის? აი აქ რაღაც არის, ნახე სამი ადამიანი, მიზანი და რა. ხო აუ ეს ვინ არის რა დაიჭირეთ ეს გავჭედეთ უფროსო. მარტო ამ ოთახში არ იქნება ის ყველაფერი და უკან რამე თუ გავმაზეთ, გავიყოთ ერთი წამი. ამას სამი აწერია. აქ სამი, იქაც სამი აწერია. აბა იქ 4 5 7 ნახეთ იმაზე. რა მაგაზე 4 5 7, ხო. არა 4 5 7 ხო გავაკეთეთ. წამე წამე წამე. ამაზე? ხო. არ შვება. ერთ წამი რამე ხო არა ამას რო ვერ ხვდებით დებილები ვარ. მისმინეთ, ის რო გვეუბნებოდა ამის გასაღები ხო არ გინახავთ? ხო ბიჭო რაღაცას ბაზრობდა და ეგ გასაღები შეჩემა ხელში ეკავა. ამის გასაღები ვერ იპოვნე ვერსად. ვერ ჩვენ. არა რაღაცაში. და მაგიტო გეუბნები, ხელში ეკავა? უნდა წაგვერთმია მეთქი, ოღონდ სხვანაირად და უნდა გავართოთ. ხო, წყალი წყალზე ხო არ დაგვიტანე. მე ავაცლი, ლიზმი დავინახო და ავაცლი. ბიჭო, სადღაც გდიაო. კაცი ხო არის სამი. ეს არის ორი. სამი, ორი, ორი. ბიჭო, ნახე. ეს არისტოტელეები არიან აქ. არისტოკრატები და არისტოტელეები არიან. პითაგორა, თავად პითაგორი. კითხვის ნიშანი თუ არის 11? 11-ს მინუს 4 გამოდის 7. აქ მე მქონდა 7, 5, 7. აგერ ნახე ბიჭო, კიდე რაღაცა პაზლი გვაქვს, ეს დორა თუ რაღაცა დებილი რო არის. და რაღაცა გვჭირდება. კაპიტანი რო შემოვიდა შეჩემა, ის თქვა რომ გასაღები ხო არ გინახავთ, რომ ის სადღაც სადღაც გდიაო და თუ იპოვით მითხარითო. კაროჩე რაღაც მექანიზმზე არის, ეს უნდა გაიღოს, მაგრამ როგორ უნდა გაიღოს? ბიჭო, მე მგონი ამას რომ იმას ვსვამთ, რაღაცა გაიხსნება, ე? აჰა, ეს კიური ალბათ. ხო, სავარაუდოდ ის კიური იხსნება რა. გაიღო, გავხსენით, ბიჭო, გავხსენით ხო რაღაცა ერთ წუთი. ფურცლები ამოიღე. ჩემი გუნდი, აი ეს რას ეს ნახე დენჯერის ყუთი. ამას შეხედე ახლა. ეგ ეს გამოვიცანით ჩვენ. უფროსო, ნახე რა უქენა. სამჯერ, თან, სამჯერ. სამჯერ? მოიცა ეცა. ერთ წუთი. იცი რა ხო, ეს როლი, მიდი, მიდი. ეს როლი მიდი. ეგ ძლიერად უფროსო? ნელა, ნელა, კაი. დაიკავე რა. არა, არა, ნელა არის. აბა რა ნახე. რო აცილა. ეს რა? ეს ცოცხალი არ არის. ეს სამი გასაღები არის. აი ეს გასაღები. პირველ იმაში ოთახში, პირველ ოთახში. ხო, შევიდა, გაიღო, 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 გაიღო. რადეს აბა? პაზლი იმის, იქ შესაძე. მოიცა, ერთ წამი, ეს შემრჩა? მოდის ოჭველი. რო ეხლა აიღო. გავიგე კაცო, გავიგე. შეიძლება რაღაც შემოიტანოს ახლა. ბიჭო, რო რამე გაართეთ და მე გეუბნები, უნდა გავართო. ხო და მე იმენა მოპარავ რა ხო. პატიმრებო ხარ? კი, კი, რა თქმა უნდა. მშვიდობა. არის. მშვიდობა. გემის ყანყალმა ხო არ შეგაწუხე. ცოტათი. აქეთ შევაწუხეთ. ეხა მალე ჩავალ დამორჩებით, მალე ძალიან გამიგე და კეიფი და დროს ტარება. ისევ იმდენი ხარ, ხო? კი, კი. ო, ბევრი არის მაურო და სასინდრელოდ უნდა წავიდე ეხლა და. არის. არის უფროსო, არის. გავიდით, გავიდით. ყველა დრო ბიჭო, იქ ჩავდე ისინი ფორმები. ეს მე დავაგდე აქ, ჰა? იმან შავს კიბრზე, კარგად კი არ დაუკვირდით. დიდ შავს კივრს გააღეთ ისევ. ისევ არც გაგვიღია. აგე ბიჭო, ლუკა. დიდი შავის. შავის კიბრი. მოიცა, ეს ხო არის? ყველა არის, ესეც არის, ესეც არის. ეხლა უნდა დავიწყოთ. ნახე ის მესამე კვადრატი ეგაა შეჩე. მოიცა ერთ წამი. რა არისო, მიხარი? თუ მოახერხებ გადარჩენას და ამ კუნძული უნდა თავი დაღწავოს, მე მდიდარი ვიქნები. პალმის ხეები არა მხოლოდ მზისგან დაგიცავთ, არამედ საკვებითაც მოგამარაგებთ. პალმის ხეები ვირთხა მოგვცა ამან. ბიჭო, ეს უნდა ამოხსნა ისა, ბენი. ბიჭო, ეს ბექას რასაც მეყვებოდა პირველ ოთახში მიდის. ხუთი წუთი დარჩა. პალმის ხე ზარბაზანი. ზარბაზანთან რამე წერია? ციფრები უნდა ეწეროსო, ხო? 9, 9. 9, 3, 9. კიდე რა არის? პირველ ოთახში ხო არა არამე? ისინი რა ქვია? 3, 9, ნახე გემზეც არის რა. ხო. მკვდრები არიან აქ. მეორე მიდის იმასთან, ზარბაზანთან. ხო. არა, მეოთხე რასთან მიდის ბექა? რა და ეს რა არის? რა ციფრი აწერია? ნავს. აწერია რამე? ბიჭო, იქიდან აქ რო აწერია, ეგ აქ ხო არაა რა. ნავზე რაღაცა რიცხვი არისო და დაამუღამეთო და ვერ ვნახე აშკარად. რიცხვი არა, მაგრამ შეიძლება ეს სკელეტონები იყოს რამე აღნიშნული? ორი ის არის და რა ვიცი, ძვალია 1 2 3 4 5. გავაღე, მეშვიდე. ის სწორი იყო. ეს სწორად ამოვხსენით. მოდი. რა არის აბა? ანუ ექვსი. სულ ნახევარი დარჩა. ეს მიდი მალე. მიდი დავუკვირდი, კარგად დავუკვირდი. ამას აწერია ექვსიანი დოქში რა. მოიცა, ცხრა არის. მოიცა? ეს აქ ხო არა? არა, 13. ეს კაი მიყურე. მიყურე, კაი მიყურე. იატაკი ზურგი არ შემოუშვათ, არ შემოუშვათ ბიჭებო, ცხრა არ შემოუშვათ, ეს მთავარია. აგერ თაგვი. მიდი, დროზე ჩქარა! თაგვი ყველთან. თაგვი ყველთან. ეს თაგვი ყველთან. მიდი გენით ბიჭო! მიდი, გამოატრიალე. ეს სწორად არის თაგვი. ფიგურები გამოატრიალე. ციფრები მუცელზე აწერია. შეიპარე. მალე ბიჭო ხუთი ექვსი რვა. გაიხსნა, всё, всё. აქეთ არ ტყუილა ვარ ბიჭო. ბიჭო, ბიჭო. აქ ეგ. ეხლა როგორ კი გეტყვი, დიჩა პარეს იატაკი და გაიქეცით ყველა ერთად. მე შინია მე შინია ბიჭო. ერთი პირამიდა. მე მგონი მე დროზე, დროზე, ჩასუ.